უცხოეთის ახალი ამბებით განმარცხებს გამოშვებას. ამერიკელი ჟურნალისტის ჯეიმს ფოულის მკვლელობამ მსოფლიო შეძრა. ტერორისტი, რომელმაც 40 წლის მძევალი მოკლა, შეერთებულ შტატებს ერაყსა და სირიაში მიმდინარე პროცესებში ჩაურევლობას თხოვს. ექსტრემისტული დაჯგუფება ისლამური სახელმწიფოს მუქარის მიუხედავად შეერთებული შტატები ტერორიზმის წინააღმდეგ ბრძოლას განაგრძობს. მეტიც, ახლო აღმოსავლეთში, კერძოდ ერაყის ტერიტორიაზე, კიდევ 300 ამერიკელი ჯარისკაცი ჩავა. დატყვევებული ამერიკელი სიცოცხლე შეერთებული შტატების ხელისუფლების ხელშია. თუ ბარაკ ობამა ისლამურ სახელმწიფოს წინააღმდეგ ოპერაციას განაგრძობს, ჯეიმს ფოულის ბეწვებიც გაიზიარებენ. ასეთი იყო ტერორისტის მიმართვის შინაარსი, რომელმაც 40 წლის ამერიკელი ჟურნალისტი მოკლა. მუქარის მიუხედავად შეერთებული შტატები ტერორიზმთან ბრძოლას განაგრძობს. I can assure you we are putting all the resources of this government. შემიძლია დაგარწმუნოთ, რომ ყველანაირ სამხედრო და დიპლომატიურ შესაძლებლობებს ვიყენებთ იმისთვის, რომ ახლო აღმოსავლეთში დატყვევებული ამერიკელები გავათავისუფლოთ და სამშობლოში დავაბრუნოთ. ხედავთ, რისი გაკეთება შეუძლიათ ტერორისტებს. როგორც შეერთებული შტატების პრეზიდენტმა განაცხადა, მათი ადგილი თანამედროვე მსოფლიოში არ არის. სწორედ ამისთვის ყოველდღიურად ძალიან ბევრი ადამიანი მუშაობს. სულ ცოტა ხნის წინ ცნობილი გახდა, რომ შეერთებული შტატები ერაყში კიდევ 300 ჯარისკაცს გზავნის. ამის მთავარი მიზეზი კი ბაღდადში მცხოვრები ამერიკის მოქალაქეების დაცვაა. უკანასკნელი ერთი დღის განმავლობაში საერთაშორისო საზოგადოების ყურადღების მთავარ ობიექტს ჯეიმს ფოულის კი მშობლები და ნათესავები ემშვიდობებიან. ისინი იმედოვნებენ, რომ მსგავს სისასტიკეს სხვა ამერიკელი აღარ შეხვდება. ჯეიმს ჩვენი ჯეროდა. ის კარგი ამერიკელი იყო. დიდი იმედი მაქვს და მჯერა, რომ შეერთებული შტატები ყოველთვის იბრძოლებს მსოფლიოში მშვიდობის დასამყარებლად. ყოველდღე ვლოცულობ, რომ სხვა ამერიკელები, რომლებიც ტყვეობაში იმყოფებიან, გათავისუფლდნენ და სამშობლოში უვნებლები დაბრუნდნენ. ერაყში დატყვეებული ამერიკელების გასათავისუფლებლად გუშინ შეერთებულმა შტატებმა კიდევ ერთი ოპერაცია ჩაატარა, თუმცა მძევლების გათავისუფლება ვერ მოხერხდა.